ჩვენს პირდაპირ ეთერში. Კიდევ ერთი საარჩევნო რუბრიკა დღის მთავარ გამოშვებაში. ეს შენი მაჟორიტარია. მოამბე განაგრძობს მოქალაქეებისათვის მაჟორიტარობის კანდიდატების გაცნობას. Რას პირდებიან საპარლამენტო მანდატის მსურველები საკუთარ ამორჩევას და რატომ უნდა მისცენ მოქალაქეებმა ხმა კონკრეტულ კანდიდატს? მოამბის ეთერი დღეს კრწანისის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს ეთმობა. თამარ ურუშაძე განაგრძობს თემას მოამბის პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. ნინო, ჩვენ განვაგრძობთ ახალ რუბრიკას. ეს შენი მაჟორიტარია. რუბრიკის დღეებია სამშაბათი, ხუთშაბათი და შაბათი. და ამ რუბრიკაში ჩვენ მოამბის მაყურებელს ვაცნობთ მათი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. დღეს საკუთარ წინა საარჩევნო დაპირებებსა და შეთავაზებაზე საუბრობდნენ კწანისის რაიონში დასახელებული კანდიდატები. კწანისის საარჩევნო ოლქი დასახელებულები არიან: ლეიბორისტული პარტია, კოტე გუგუშვილი, კოალიცია ქართული ოცნება, შოთა ხაბარელი, ნაციონალური მოძრაობა, დავით საყვარელიძე, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა, ზაზა გაბუნია, ახალი მემარჯვენეები, ლევან ხურცილავა, თავისუფალი საქართველო, კაკო ასათიანი, სამართლიანი საქართველოსთვის, ხუჩა ასანიძე. როგორია ამომრჩევლის მთავარი მოლოდინი არჩევნებისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებისგან? ძალიან გაჭირვებული ვარ, პირო, ძალიან გაჭირვებული, რომ ტრანსპორტი ძვირია, პროდუქტი ძვირია. ველოდები ბიტი მას, რომ აი მოგვარდეს ყველაფერი, რომ ადამიანმა ნორმალურად ვიცხოვრო. ასაკვე ვარ. ამ რაიონში არაფერი, უმუშევრობა მხოლოდ. სამუშაო. სასამართლო. ჯანდაცვა უფასო. რას პირდებიან ხალხს კანდიდატები? მოამბის შეკითხვას, რატომ უნდა მოგცეთ ამომრჩეველმა ხმა დღეს კწანისის მაჟორიტარობის კანდიდატებმა უპასუხეს? ლეიბორისტული პარტიის სახელით მანდატის მოპოვებას კწანისის საარჩევნო ოლქში კოტე გუგუშვილი შეეცდება. თავარი შეთავაზება ჯანდაცვა და სხვადასხვა სოციალური პროექტის განხორციელება. ძირითადად არის გაუსაზრდელი პირობები, როგორც ეკონომიკური კუთხით, ისე მატერიალურად. ალბათ პირველ რიგში სოციალური პროგრამები, რომელიც არის დღემდე მიუხედავი მოუგვარებელი, პირველ რიგში ამაზე გაზრუებული პროდუქტი, რომელიც არის პირველი მოხმარების, ამაზე მექნება პირველ რიგში ალბათ დაყენებული საკითხი, როცა ვიქნებით პარლამენტში. სამედიცინო დახმარება, რომელიც ახლა კი არის დაზღვევის სახით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე რაც შევხედე, რაც ნახე, ის ხალხთან რაღაც ცოტა არარჯე ბოლომდე ეს მისული. აი ამ კუთხით ვიმუშავე. კოალიცია ქართულმა ოცნებამ კწანისის საარჩევნო ოლქში შოთა ხაბარელი წარადგინა. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი აცხადებს, რომ მთავარი რაც კწანისის ამომრჩეველს სჭირდება, დასაქმება ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, განათლება, ჯანდაცვა და კწანისში დასახელებული უსინათლოების პრობლემების მოგვარება. ტოტალური უმუშევრობა, ასობით ოჯახს დენი გამორთული აქვს. საერთოდ მოშლილია საკანალიზაციო და სადრენაჟო სისტემა. ჯანდაცვა არის ხელმისაწვდომი უწყვეტი ამ ადამიანებისათვის. განათლებას ველღებულობენ ახალგაზრდები იმის გამო, რომ გაბერილია ეს გადასახადები უმაღლეს სასწავლებლებში. ამ რაიონში 500-ზე მეტი უსინათლო ოჯახი ცხოვრობს. ხელისუფლებას საერთოდ არაფიქრებს ეს ადამიანები როგორ ცხოვრობენ. მათ ცხოვრობენ ფაქტიურად ამას ვაპირებ მე, რომ აი ამ პრობლემებზე მოახდინო რეაგირება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით კწანისის საარჩევნო ოლქში კენჭს დავით საყვარელიძე იყრის. მართველი გუნდის კანდიდატი აცხადებს, რომ მისთვის მთავარი დასაქმება ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და დაზღვევა, კრიმინოგენული სტაბილურობა და ინფრასტრუქტურის განვითარება იქნება. 24 საათი ვიმუშავებ იმისთვის, რომ ყველა კწანისელის ოჯახმა მიიღოს მაქსიმალური სარგებელი, მაქსიმალური დასაქმება და ამხრივ კწანისი არის განსაკუთრებული რაიონი ტურისტული პოტენციალის მხრივ. ჩვენ რაიონში 4 მილიონმა ტურისტმა გაიარა 8 თვის განმავლობაში. ეს რაღა თქმა უნდა არის დაზღვევა და სამედიცინო მომსახურება, რომელიც არის გადაბმული ერთმანეთთან და მე მინდა, რომ კწანისის რაიონში მეტი სარგებელი მიიღოს ყველა პაციენტმა, მეტი სარგებელი მიიღოს ასევე იმ სამედიცინო პერსონალმა, რომელიც მუშაობს ამისთვის და რასთავარია გარდაზე სტაბილურობა საქართველოში. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე კწანისის მოსახლეობის ხმებისთვის იბრძოლებს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ზაზა გაბუნიაც. გაბუნიას პროგრამა ასეთია: რაიონის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, დაბალი ტარიფები და დასაქმება. მე უარი ვთქვი პარტიული სიით, ანუ იოლი გზით პარლამენტში შესვლაზე, იმიტომ რომ ჩემი სურვილია კწანისელების მხარდაჭერით გავხდე პარლამენტის წევრი, იმისთვის რომ კწანისელები აღარ ცხოვრობდნენ ავარიულ სახლებში, იმისთვის რომ კწანისელს ყველაფერს ჰქონდეს ხელმისაწვდომობა ჯანდაცვაზე, იმისთვის რომ კწანისელები აღარ ცხოვრობდნენ ერთიანი ქუთის და მაღალი კომუნალური ტარიფების პირობებში და იმისთვის რომ ჩემი პროგრამის მიხედვით რაც შეიძლება მეტმა ახალგაზრდამ მოიპოვოს დასაქმების ადგილი.
მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების სია პოლიტიკურმა სუბიექტებმა ცესკოში უკვე წარადგინეს. ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მათ რეგისტრაციაში გასატარებლად ვადა 6 სექტემბრამდე აქვს.